როდის აშენდება ბათუმში ახალი მეჩეთი, როდის გასცემს ბათუმის მერია ამისთვის ახალ ნებართვას? ამ კითხვით მიმართა აქტივისტმა ანესტან ანანიძემ ბათუმის მეჩეთში მუსლიმებისთვის რამადან ბაირამის მოსალოცად მისულ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს. ინფორმაციას გამოცემა ბათუმელები აფცელებს. დღეს მუსლიმები რამადან ბაირამს აღნიშნავენ ბათუმის ძველ მეჩეთში ლოცვის დასრულების შემდეგ ტრადიციულად მევიდნენ მთავრობის წევრები და მუსლიმებს მარხვის დასრულება მიულოცეს. თორნიკე რიჟვაძეს კითხვა ადიგენში განვითარებული პროცესების შესახებაც დაუსვეს. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ პასუხებისთვის თავის არიდებას სცადა და ზოგადი პასუხები შემოიფარგლა. როდის აშენდება ბათუმში ახალი მეჩეთი? როდის გასცემს ბათუმის მერია ახალი მეჩეთის მშენებლობის ნებართვას? ხალხი ლოცულობდა ამ წვიმაში გარეთ. ხალხი დღეს ახალ მეჩეთში ლოცულობდა გარეთ, ამ წვიმაში, სიცხეში. რა დავაშავეთ მუსლიმებმა? რა დაგიშავეთ, რომ ერთი ფარატინა ფურცელი ვერ გაეცით? ჩვენ არ გჭირდება ეს რემონტი აქ ხულოში. ჩვენ არ გჭირდება უფასო ავტობუსები, ისეც მოვიდოდით ფეხით აქ. ჩვენ არ გჭირდება სხვა ეს მეც გილოცავ, ჩვენ გჭირდება ბათუმში ახალგაზრდული სალოცავი. ღირსეული სალოცავი სივრცე. ეს საკითხი რას ვერ დააბრუნეთ, აქტიურად მუშაობთ, ყველა რომ ეს საკითხები დადებით და გადაწყვეტთ. ეს ჩხუბით, კამადით და გამოსვლებით არ გადაწყვეტთ. ეს გადაწყვეტება ერთმანეთის სიმბოლოთა პარტნიორობაა. 7 წელია ველოდებით 7-დან.